ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მეტი სარგებელი ხალხს ასეთი სახელწოდებით მიიღებს მონაწილეობას ნაციონალური მოძრაობა 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში. კონსტიტუციონალისტების თქმით ამგვარი სახელწოდების არჩევით ნაციონალურმა მოძრაობამ კანონი დაარღვია, რადგან მან დარეგისტრირებისას არა პარტიის სახელწოდება, არამედ სახელმწიფო პროგრამის ლოზუნგი გამოიყენა. მართველი პარტია თავს კლავს სახელმწიფოსთან აიგივებს. Ახალი პრემიერის ახალი სამთავრობო პროგრამის სლოგანი, რომელიც მაჟორიტარობის კანდიდატის შტაბს რამდენიმე კვირა აწერია, უკვე ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო სახელწოდებაა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მეტი სარგებელი ხალხს. ამ სახელით მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას მართველი გუნდი. საარჩევნო კოდექსის 95 მუხლის მიხედვით პარტიის საარჩევნო რეგისტრაციის დროს განცხადებაში უნდა აღინიშნოს პარტიის სახელწოდება და მისი შემოკლებული ვარიანტი ან აბრევიატურა, თუ ის გამოიყენება. Როცა საუბარია პარტიის სახელწოდებაზე, ბუნებრივია, რომ სახელწოდება ლოზუნგს არ უნდა შეიცავდეს. ეს ერთი. მეორე, თვითონ ასეთი სახელწოდების არჩევა აშკარად მიუთითებს ხელისუფლებისა და ნაციონალური მოძრაობის შერწყმაზე. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მიიჩნევენ, რომ ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო სახელწოდების რეგისტრაციისას ადმინისტრაციული რესურსის აღრევას ჰქონდა ადგილი. ამოსავალი პრინციპი ამ შემთხვევაში არის ის საერთაშორისო სტანდარტები, რომელიც ამსოთ სასახათ უნდა იყოს გამიჯნული პარტიული საქმიანობა და უნდა იყოს გამიჯნული სახელმწიფო საქმიანობა. მართველ პარტიაში ოპონენტების აზრს არ ზიარებენ და ამბობენ, რომ სახელწოდება იურისტებთან კონსულტაციის შემდეგ აირჩიეს. ძალიან კარგი იურისტები ყავს, რომლებმაც ამ საკითხზე იმუშავეს და ჩვენ ყველაფერი ეს კანონის სრული დაცვით განახორციელეთ. პოლიტოლოგი სოსო ცისკარიშვილი მიიჩნევს, რომ წლევანდელი სახელწოდებით ნაციონალური მოძრაობა თავსაც და საზოგადოებასაც გამოუტყდა, რომ გასულ წლებში მათი პრიორიტეტი ხალხის სარგებელი არ იყო. თითქმის 9 წლის თავზე საკუთარი ბატონობისა ქვეყანაში გაახსენდათ, რომ თურმე ის სამჯერ გაზრდილი მთლიანი შიდა პროდუქტის ერთი ლუკმა მაინც ხალხისთვის უნდა გამოიმეტონ. ექსპერტების თქმით, საარჩევნო სახელწოდების სრულების საბოლოო შედეგი არ შეიცვლება. სოსო ცისკარიშვილის აზრით, ნაციონალური მოძრაობა მზადარის საბიუჯეტო სახსრებზე მონოპოლია გამოაცხადოს და ქვეყნის მიერ გამომუშავებული ყველა სარგებელი ისევ საკუთარ თავს მოახმაროს.